ჯამჯამაძის ცენტრის შექმნის იდეა უპირველესად წარმოიშვა იქიდან, რომ ეს ჯგუფი მაცნობიერებდით საზოგადოებაში პირველ რიგში განათლების დეფიციტს, თუმცა არაპირდაპირ მნიშვნელობით განათლების დეფიციტს, არამედ განათლების შედეგად მიღებული ცოდნის ანალიზის და კრიტიკულად შეფასების უნარის დეფიციტს. და იდეა და სულისკვეთება ის იყო, რომ შეიქმნას სპირთა წრე, რომლებიც შეძლებენ თავისი ცოდნის და კვალიფიკაციის გაზიარებას მაქსიმალურად ფართე წრეებისთვის, იმისთვის, რომ ჩვენი საზოგადოება და პირველ რიგში ახალგაზრდა აღჭუროთ კონკრეტული უნარებით, რასაც ქვია საღი აზრი, რასაც ქვია კრიტიკული აზროვნება, რასაც ქვია მოვლენების ადეკვატური შეფასება და შესაბამისად გადაწყვეტილებების მიღება. დღევანდელი ღონისძიება ეძღვნებოდა წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების 140 წლისთავისადმი მიძღვნილ, ასე ვთქვათ, დისკუსიას და ფორმატს, სწორედ იმის გათვალისწინებით, რომ 140 წლის წინაც წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება შეიქმნა სწორედ იმისთვის, რომ წერა-კითხვის გზით გაევრცელებინა ცოდნა, აემაღლებინა კონკრეტული უნარების საზოგადოებაში, რათა ისინი შემდგომ უფრო ინფორმირებული და მდგრადი ყოფილიყვნენ საგარეო გამოწვევების მიმართ და სახელმწიფოებრივი გამოწვევების მიმართ. დღეს ყველა გამოსვლელი თანხდება იმაზე, რომ ქართული სახელმწიფო და ქართული საზოგადოება იმავე გამოწვევების წინაშე დგას, როგორც ეს იყო 140 წლის წინ, კიდევ უფრო თანამედროვე საფრთხეებით, კიდევ უფრო თანამედროვე კონტექსტით და შესაძლოა შესაბამისად კიდევ უფრო მეტი საფრთხე შემცველი იყოს ქართული საზოგადოებისთვის. ამიტომ ამ დისკუსიის არსი იყო პირველ რიგში გაგვიანალიზებია წარსული, თუ რატომ შეიქმნა წერა-კითხვის დამაარსებელი საზოგადოება, ფუძემდებლებს რა სულისკვეთება ამოძრავებდათ და შემდგომ ეს უკვე თანამედროვე ჭრილში გამოეხილა, რას ნიშნავს ეს დღევანდელობისთვის და როგორ ავიცილოთ ის შეცდომები თავიდან, რომელიც 120 წლის მანძილზე იქნა დაშვებული, რაც დღევანდელი მდგომარეობით ნათელია, რომ რეალურად იგივე წრეზე ვტრიალებთ. და შესაბამისად დაინერგა და გაჟღერდა ინიციატივა, რომ ეს ფორმატი იყოს ყოველწლიური ხასიათის, რათა ყოველწლიურ რეჟიმში მოხდეს ამ ისტორიული მიმდინარეობის და ასე ვთქვათ, მოვლენების პროაქტიული შეფასება, საიმისოდ, რომ იგივე შეცდომები არ დაუშვათ სამომავლოდ.